ვარ ალექსანდრე დუმბაძე, 7 წლის. ვსწავლობ სახალხო სკოლაში. მე მიყვარს ფეხბურთი და ცეკვა. უფრო მიყვარს ცეკვა. ერთი წელია დავდივარ ცეკვაზე. თავიდან მცენარეული იყო ილეთების სწავლა. ჩემი საყვარელი ცეკვა არის დირული. საყვარელი ილეთია ეს. ჩემ კონცერტში თავისთავად მთავარ კოსტიუმს და აუცილებლად ვიცეკვე. საყვარელი არ მინდა და არ მყავს, იმიტომ რომ არაფერი არ გამიფრჭავს. თოლს რომ მოვიყვან 40 წლის ვიქნები. მეყოლება ერთი სველი ენელი. ჩემ თოლს დავარქმევ ნონას. მე კიდე მიყვარს ფეხბურთის თამაში. სულ ვთამაშობ სპორტის გაკვეთილს. მიყვარს გოლების გატანა და ბევრი გოლი გამაქვს. სულ მაქვს 1000 გატანილი გოლი. ერთი გოლი გამომიდა ყველაზე ლამაზი. მოვატყვიე და მერე მე მეგობარმა მომცა პასი და მერე მოვატყუე მაგარმა თამაშის მოვატყვე და პირდაპირ დავარტყი ძლიერად. მე კარგი გადახდა, მაგრამ ვერ აიღო. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო. საყვარელი გუნდი არის საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ითამაშო 7 ნომრით. მე მინდა თეთრი ფორმა მქონდეს. გა მინდა ეწოლო სვიდიანი და დუმბაჩი. სახლში მაქვს ბურთი, ოღონდ დაცვდულია. კარგი ფეხბურთელი რომ გავხდე, მინდა 10 ბურთი. ყველა მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ ჩემი სკოლა საუკეთესოა. ჩემ კლასში ყველაზე მხიალული არის დიმიტრი. ყველაზე წყნარი არის ლექსონი. ყველაზე ცუდი არის ბარბარე. მე ვარ ყველაზე კეთილი და მეგობრული. მეგობრობა არის მეგობრებთან ერთად ხარ. მე ახლა მყავს ოთხი მეგობარი და მინდა რომ 12 მყავდეს. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული. მე ვისწავლი ყველასას დაწერა. ყველაზე მეტად მომწონს საბგერა არ მომწონს ლ, იმიტომ რომ რთულია. ჩემ საყვარელ მასწავლებელს ქვია ციცინო მასწავლებელი. მხიალულია და მეგობრულია და ასევე ლამაზად გვაწერებს. რო გავიზარდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ხალკი. მინდა ახლა ვიყო 40 წლის. იმიტომ მინდა რომ ცოლს მოვიყვენ. სახლში ვცხოვრობ მე, ბაბუა, ბებია, დედიკოი, მამიკოი, ბიძა და ორი დაიკო. კი მინდა მყავდეს ორი და ორი ძმა და ორი ბებია. ორივე და არის ერთმანეთზე უკეთესი. მამიკო არის ძლიერი და მეგობრული. სხვებს მე ვერ მიგებს. დედიკო არის ლამაზი, კეთილი და თბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული სუპი. ჩემი ცოლი გააკეთებს ყველაზე კარგად ხინკალს. მიზნავე მერე ასე ხინკალი შევჭამ. აქამდე ჩემი რეკორდი იყო 40. ჩემი საყვარელი წიგნი არის დედაენა. სამგზავროდ მინდა წავიდე თბილისში. შენმა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს მაგარი და ტყმის სუპერძალა. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. როცა სუქარი უნდა. მე მაგალითად მინდა ნამდვილი ბუკატი. ბედნიერება არის დედიკოს სახელდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.